მოგესალმებით. დღეს გვინდა ისევ შემოგთავაზოთ ტესტი. ბოჭკოვანი მინის სიძლიერეზე, ვინც თვალყურს გვადევნებს, ალბათ ახსოვს, რომ სხვადასხვა საგნები სინჯეთ დაზიანება, მაგრამ ვერაფერი ვერ დავაზიანეთ, ვერაფრით, ანუ ვერ გავტეხეთ. დღეს ვეცდებით, აი 12 კალიბრიანი თოპით, ტყვით გავსინჯოთ რა მოუვა ბოჭკოვან მინის დეტალს, რისგანაც ეს აუზიდან ამოჩრული დეტალია. აუზით 7 ნომერ საბანს, დაახლოებით 8-10 მეტრია და ვნახავთ რა მოხდება. Декоративული ფენა დაზიანდა.